ერთი სიმღერის პრემიერა შედგება ამ სცენაზე, რომელიც შექმნა ახალგაზრდა კომპოზიტორმა ანუკიც ქვიტირიძემ. ტექსტის ავტორი კი გახლავთ მარანა სიამაშვილი. მაშ, ასე თქვენ წინაშია ელენე კალანდაძე და გიორგი მახარაშვილი, მივესალმოთ. მოგესალმებით ყველას, როგორ ხართ? მოგესალმებით. დიდი მადლობა. და ჩვენი საღამო რა თქმა უნდა გრძელდება და გრძელდება ჩემთვის პირადად ერთ-ერთი უსაყვარლესი კომპოზიტორის. ხო, მე მინდა გითხრათ, რომ არაჩვეულებრივ და სახალისო ტრადიციებს